Professor Stavlebis Ganvit Arabis, Batum Shisarta Shurso Conference M. Dinarovs Conference, Shisakar Toshimok Media, Tam Decologist, Armadgenelida, Amdenive, Latuelic Olega Monet Elops, Rigit Mesame Conferences, Parlepshi, Partner of Bisgarma, Bagatroti Program, Bis Uzum Opadest, Aulebis, Mudele, Began Hileba. At the Globe Utshol, Colleges Darkshi, Arsabul Problem of Zetes Haubnen, Maturists, Hraklas Dam Tarabulimus, Aulebis, Sastarabel, Shimira Bazet, Agnish Navendrom, Matm Hold, Professor Sastalo Program, Ark to the Social Ganat Lebes. As a sober shareholder, student abyss dapina sebistemasset, it quorum sahams ipo, stamless gada sahads, arupina seps, college student ups. Comparencia est triania da misnet, Europol, Mudelton, da Hloba, Sisa House. Comparencia as Rosa and Ginros as Arbel Andre Shigaimarta. Can you hear about Spodas Kosakit, the Maturis? Two Rogori Raposes in Dinari of Sakatology Professionally Ganat Liber. Kaziareba, Azrebis, სხვადასხვა კოლეჯების ხელმძღვანელებთან და შესაბამისად მემორანდუმის გაფორმება სხვადასხვა სასწავლო დაწესებულებთან აღრმავებს ცოდნას და ვეცდებით ევროპის ქვეყნების დონეზე ავამაღლოთ ჩვენი სტუდენტების დონე. დღევანდელი კონფერენცია იმართება საქართველოს კერძო კოლეჯების ასოციაციის ორგანიზებით. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს 55 კოლეჯს საქართველოს მასშტაბით. ჩვენ მოვიწვიეთ ევროპელი კოლეგები, ლატვიის კოლეჯების ასოციაციის წარმომადგენლები. ჩვენი მთავარი მიზანია, ამ ღონისძიების მთავარი მიზანია, რომ გავაზიაროთ ერთმანეთის გამოცდილება, ვისწავლოთ ევროპელებისაგან თუ როგორი უნდა იყოს წარმატებული პროფესიული განათლება, რათა მოხდეს შემდგომ მომზადებული კვალიფიციური კადრების მომზადება. Მი ხარია, რომ აქ ვართ და ვაღრმავებთ თანამშრომლობას. ჩვენი მიზანია ჩვენს კოლეჯებში გავაუმჯობესოთ სწავლების ხარისხი. Გვინდა ასევე მოვახდინოთ გაცვლითი პროგრამების უზრუნველყოფა, მათი ჩართვა ევროპულ პროგრამებში. ეს კი ერთობლივად უკეთაა შესაძლებელი.